გასაწმენდი, ან შეიძლება ოდნავ ზეთია გასაკეთებელი. მოდი ახლა გავუკეთოთ ესა. ჭიდი, გადავტენი, ამაში ახლა არაფერი არ დის, მაინც უსაფრთხო ადგილზე და ვნახოთ როგორ ისრის, ნახეთ. ესე მოვიდა, მერე გამაგრდა. რო გამაგრდა, რო ქაჩავთ, უყურეთ აქა, ამას ფეხზე აყენებს, აი ნახე სადამდე მოვქაჩე და მერე ისრის. ანუ ეს მაგიტომაც არის რა, მიზანში თუ სროლა გინდა და ეგეთი რაღაცებია, გაიჭე და მერე ქაჩეთ, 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 მერე გაისროლა, ხო? არ არის კიდე მაგაზე მოწყობილი რა. ეს არის ამოიღეთ პირდაპირ თითი ჩადე და მთელი ძალით გამოწიე და გაისროლა რა. დანარჩენი სროლა რომ მორჩება ყოველთვის გადახსენით, ნახეთ, დასხლიტეთ, ჭიდი ცალკე ქონდეთ, იარაღი ცალკე ქონდეთ. ეს იყო სუპერ პატარა, აი ესეთი იარაღის განხილვა.